Kartuli Osna bizler tırtı lideri İrakli Alasaniye senatörle ama mırçavıl şoğukta şahodrisası Alasaniyem senatörle biz probleme bir şey sahip Moismina koalisyiz lideri istikmi senatçı xalsuşluyen kardak arist tanım şomluv taviyantı sakmi şaşırlı başı. Սերակիս ռայոնში პოლიციის თანამშრომლები აკავებენ გარდაკარში მონაწილე ჩვენს აქტივისტებს. ეს არის მიუღებელი, ეს არის პოლიტიკური პროცესისთვის ხელის შეშლა და მე მინდა ვუთხოვო უცხებაშორის კომისიას, კი, დღეს იყო გუშინდელი ფაქტი, კი. და მე მინდა უცხებაშორის კომისიას მოვთხოვო, რომ ყურადღება მიაქციოს, რომ არავის არ შეეშალოს ხელი პოლიტიკური პროცესის წარმართვაში.